როდესაც სტუმრობა მიხეილ სააკაშვილი აჭარის გარდა სხვა რეგიონების უფასო სასადილოებსაც აჭარის უმწეო მოხუცებს უკვე ჰოლივუდის ღიმილი აქვთ, თუმცა ისინი ისე უფასო სასადილოებში იკვებებიან. ზუსტად ნახევარი წლის წინ მიხეილ სააკაშვილმა საპრეზიდენტო პროგრამის ღიმილიანი საქართველოს დაწყების შესახებ განაცხადა. ექნება თუ არა აჭარელი მოხუცების ნაირი ღიმილი კახელ, გურულ ან იმერელ უმწეოებს. ამაზე ჯანდაცვის სამინისტრო ინფორმაციას არ ავრცელებს. სანდრო კაკაბაძის რეპორტაჟი აჭარიდან. დაუპლომბოთ, ჩაუსვათ, გაუპრიალოთ მაქსიმუმ ერთვეში, ხო? და მანა მარტო ხომ უწესო ეს ყველას ვისაჭირდება რა. ზუსტად ნახევარი წლის წინ სწორედ ამ უფასო სასადილოს სტუმრებს დაპირდა მიხეილ სააკაშვილი კბილების დაპლომბვას, ჩასმას და გაპრიალებას. მოდით ადგილზე ვნახოთ რამდენად იმუშავა პრეზიდენტის პროგრამა ღიმილიანი საქართველო. კბილების ჩასმას დაპირდა ყველას და კი გაუგეთ. იკეთეთ კბილები, გავიკეთეთ. საქამინცო. მე გამიკეთე. ხო კბილია, ბადა. ნიშნავად ხმარო. ბათუმში მუნიციპალიტეტის მიერ დაფინანსებული 5 სასადილოა, რომლებიც 1500-მდე ადამიანს ემსახურება. პროგრამა ღიმილიან საქართველოში მონაწილეობა 40 წელს გადაცილებულ ამ სასადილოების ნებისმიერ ბენეფიციარს შეუძლია. კპირების პროგრამით უკვე 200-ზე მეტმა ადამიანმა ისარგებლა. თავისად ხალხი შეიცვალა, სხვა ხალხია უკვე ის არ არიან, მაგრამ მე გაახალგაზრდა და ერთი 10-15 წლით ქალია. პროტეზი ჩამისვეს. მე დატოვეცა. ხო დღეს დამჩადა სახლში, დღეს ვეღარ გავიკეთე რა. უმწეოთა სასადილოს სახელით დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ ბატონ პრეზიდენტს. მადლობას მიხეილ სააკაშვილს უხდიან, თუმცა პროგრამისთვის ფული ბათუმის მერიამ გამოყო. ტენდერის სტომატოლოგიური კლინიკა დენტა ლუქსი შეერჩა. პროექტი თვალისწინებს დაახლოებით 593 ბენეფიციარის სტომატოლოგიური მომსახურებას, თანხა არის 150,000 ლარი. გამიკეთა ჰოლივუდის კბილები. მე ვენაცვალე ჩემს პრეზიდენტს და მის გუნდს. სწორედ ეთერ კონცელიძე მასპინძლობდა პრეზიდენტს უფასო სასადილოში. ახალი კბილებით კმაყოფილია, თუმცა დიდად გასაღიმად არ აქვს საქმე. მის შვილიშვილს მკვლელობისთვის 16 წელი აქვს მისჯილი. ეთერ კონცელიძის აზრით სრულიად უსამართლოდ. გვეთვლით რომ უსამართლობის მსხვერპლი ბრძანდები. რა თქმა უნდა, უსამართლობის მსხვერპლი. თავდაცვის მაგერ მისეს თავდასხმა. შვილიშვილს უკვე მესამე დღეა თბილისში ჰუდუშაურის კლინიკაში აკითხავს. ჯანმრთელობის პრობლემების გამო ის ციხიდან საავადმყოფოშია გამოყვანილი.